მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიმყოფებით Force Drop-ზე, ჩვენი ერთ-ერთ და ძალიან კარგ სპონსორთან, სადაც ჩვენი პრომოკოდი გახლავთ 40LC, ანუ LC40, ორივენაირად შეგიძლიათ, არ არის პრობლემა. და დღეს გვაქვს $2000 ბალანსი, ჩემი მიზანი არის რომ $2000 დავაგდო და უცებ გავიტანო. ამიტომ ესეთ რაღაცას ვაკეთებთ, გლოვეს და 600 ვხსნი. მე არ მეშინია. ნუ ეხლა ცოტა მეშინია რაღაც მომენტში. თუ არ მეშინია, მეშინია? არ მეშინია. აი ეგ მეშინია უკვე. ვაიმე კაი. ესეთები მომიგია ძმა $600. ესე გავაკეთოთ. ვაი. კაი. მე აპგრეიდებს მჯერა, რო იცოდეთ. და ამიტომ ეს დავარდა. ეს არ არის კაი ამბავი ხალხო. კონტრაქტი რო გავაკეთოთ ესე. და ეს Tiger თუთი რო $1200-იანზე გავაკეთოთ. გთხოვთ. გეხვეწები, აი გთხოვ ერთხელ ცხოვრებაში ხო შეიძლება 46%-ზე დავარდო. რაღაცას დავემგვანეთ ცოტა. აი $1500 ვართ. რამე $2000-იანი სკინი რო გამივარდეს ყარაულის თოფივით, აი ნაიფ მაგალითად. გთხოვ. მე ზოგადად ბავშვობიდან ვარ ესეთი აზარტული სამწუხაროდ და ამიტომ აჰა დავისაჯე. მაგრამ ყოველთვის მშველის ხოლმე ფასტი. გთხოვ. რამე კაი დანა გთხოვ. არ გამოვყლევდე! ვინახავ ამას. კაროჩე, 4 ვიდეო მაქვს 5 გადასაღები და ამ სკინებს ვინახავ. ერთიანად. ვაიმე. რა კარგი ხარ, რა კარგი! რა და მღელვარე. რა ხდება ძმა, რატო? Hello? აა, всё. $3000 გადაირტყა ჯიბამ ბიჭეში, რა ვთქვი? ბიჭამ ჯიბეში გადაირტყა $3000 და კონტრაქტი მინდა ეხა მე. VIP ძალიან კაი კეისია სხვათა შორის. ნახე, ბესტ დროპში გაიჩნდა ბიძა ეგრევე ბესტ დროპში არის ბიძა. ვა. კაი, ფასტი გავხსნათ. არც ვნახოთ რა არის. არაფერი განსაკუთრებული. გთხოვ, ერთხელ ცხოვრებაში. კაი, ესე ვქნათ ეხა. აქ რა ვქნათ, იცი მაშინ? 6 ცალი გავხსნათ ეს, არც ვნახოთ რა დააგდო და ესე შევაგდოთ კონტრაქტში და მარტივ პროფიტში. ვა. კაი. არ ჩაიჯვა, ჩაიჯვა. ბიჭო, აი ეს 50%-ში სულ ესეთი რაღაცეები როგორ ხდება ძმაო, არ შეიძლება. სოროკი უნდა იყოს. არც უყურებ რა დააგდო. ვა, დანა დავაგდეთ. რა პრობლემაა მერე პროფიტი? აა, დანა არ ჩავდე? ნუ აი. ეხლა ხო დავპროფიტე, ბოზო. აი ეგრე რა. $2000. ვინც არ რისკავს შამპანურს არ სვამს, დაიმახსოვრეთ ეგ. ამიტომ შამპანურიც ჩემია ამჯერად. ავიღე და ვიხმარე, ავიღე და ვიხმარე, კარამბიტი დავიტოვოთ. ეხა 10 ცალ დანას გავხსნი, არა 5 ცალ დანას გავხსნი და ტრეიდაპს ვაკეთებ. ძალიან გიჟობები უნდა გავაკეთო ამ ვიდეოში, გთხოვ. აი პროსტა, აი გთხოვ, აი რაღაცა ძლიერი, აი cool სკინები გთხოვ. ნებისმიერი. გაჩერდი. ჩემი დედ არ გაჩერდა, ვაიმე, ვაიმე. გიჟური კონტრაქტი. პლუსი. კაი, მაშინ იცი როგორი რაღაც ვქნათ? ეს ერთი ცალი გავხსნათ, უცებ დავპროფიტდეთ, რომ სათამაშო ბალანსი გვქონდეს. რა მოხდა ნახატში, თქვი, ეს ძალუთქენი რამე ხო ეგეთი ისა ვარ, პროფესორი ძალუთქენი რა ვითომ რა. დავან. არა უშავს, იმიტომ რომ აქ $3000 სკინები უკვე მაქვს და ამ $3000-ში რას დავაგდებ? გთხოვ! გთხოვ! გეხვეწები, $3000-იანი კონტრაქტი, გთხოვ. ნაგლი რო ვიყო, ეხა კონტრაქტს გავაკეთებდი კიდე. ვაიმე უეჭველი ეგ თემა. თან ნახე, დრაგოლორი დავარდება უეჭველი. ეს ხო, ამით ხო დრაგოლორი კრაფტდება ამ შადგანით. უყურეთ ეხა და ისწავლეთ. მოდი მამასთან. აი ეს იცით პროჭიშ თამაშმა რა. და პროფიტი გაჯვი რა, შეირგე რა, ნახუი რა. აი დაყრის ყლეობებს. იასნი. პრომოკოდი გახლავთ ხალხო და ზოგადად აზარტს მოაქვს ესეთი რაღაცეები, რასაც ეხლა თქვენ ხედავთ რა. ამიტომ რაღაცაში რო გაგიმართლებთ, უნდა შეირგოთ. ეგ არის და ეგ. მაგრამ ნუ ესეთი რაღაცეებიც ხდება რა. აი ესე არ დააგდო ეს. აი თვითონ მეორე ჯერაც ხდება ეგ ყველაფერი. გთხოვ. დამაჯერე რო შეგილია. არა 45%-ია ჩაიჭვა. ეს 45%-ში უკვე ზეპირად ვიცი რომ ჩაჯმული აქვს. ნუ ხო ვთქვი. აი შენი დედა. ისეც არ მომდის. კაროჩე, ხდება ხოლმე, არა უშავს. აი ეს 46 დოლარიან სკინს მაინც დავიდო ბიჭო. ორევას რა გაჭირვებული ხარ? რა სისულელე ვქინე? აი რა მინდოდა პროსტო ტრაქს რო ვათამაშებდი? 300 დოლარიანი კალაშა დავაგდე. თო ქამბექი სუნია. ვაიმე 3000 დოლარი. მოდი შენა ბიჭო რო 19%-ში. მოდი ბიძასთან! მადლობა ხალხო ვიდეოს ვინც უყურებთ, დაალაიქეთ, ჩემი პრომოკოდი გითხარით უკვე 40 LC გახლავთ და +18 ხართ, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს პრომოკოდი. მომავალ შეხვედრამდე.